დღეს ვიწყებთ საუბარს ლიტერატურული მიმდინარეობების შესახებ. ლიტერატურის განვითარების ადრეულ სტადიებში მიმდინარეობები არ არსებობდა. ლიტერატურული მიმდინარეობა ჩნდება მაშინ, როდესაც მწერლები აცნობიერებენ და საპროგრამო მოთხოვნების სახით აყალიბებენ თავიანთი შემოქმედების ესთეტიკურ პრინციპებს. ამგვარი რამ პირველად მოხდა მე-16 საუკუნის იტალიაში და მე-18 საუკუნის საფრანგეთში, როდესაც იტალიელმა და ფრანგმა მწერლებმა პროგრამის სახით გააფორმეს თავიანთი ესთეტიკური მრწამსი. ასე წარმოიშვა პირველი მიმდინარეობა მსოფლიო ლიტერატურის ისტორიაში, რომელსაც კლასიციზმი ეწოდა. ანუ მანამდე კლასიციზმამდე არსებობდა რენესანსი, ბაროკო, სხვადასხვა, მაგრამ ისინი მიმდინარეობების სახით არ ჩამოყალიბებოდა. ამის შემდეგ, კლასიციზმის ჩამოყალიბების შემდეგ, ევროპული ქვეყნების ლიტერატურები ძირითადად ვითარდება მიმდინარეობების სახით, რამაც გარკვეული გამოძახილი ქართულ მწერლობაშიც ჰპოვა. ყოველი ახალი ლიტერატურული მიმდინარეობა ძველი წიაღში ჩაისახება ხოლმე და თვითდამკვიდრებას იწყებს ესთეტიკურ არსებული ესთეტიკური პრინციპების გადასაჭრით. და ვიმეორებთ, პირველი ლიტერატურული მიმდინარეობა, რომელმაც ჩამოაყალიბა თავისი ესთეტიკური პროგრამა, იყო სწორედ კლასიციზმი. განსაზღვროთ კლასიციზმის არსი და მისი წარმოშობის პირობები. კლასიციზმმა, როგორც ლიტერატურულმა მიმდინარეობამ, თავისი აღმავლობის მწვერვალს მიაღწია მე-17 საუკუნის ფრანგულ ლიტერატურაში. ფრანგმა მწერლებმა სულ ყვეს მე-16 საუკუნის დასაწყისში იტალიელი ჰუმანისტების მიერ წამოწყებული საქმიანობა, რომელიც ანტიკური ლიტერატურის ტრადიციათა აღდგენაში მდგომარეობდა და მხატვრული შემოქმედების რაციონალისტური თეორიის შექმნას ითვალისწინებდა. მე-18 საუკუნიდან კლასიციზმი გავრცელდა უკვე მთელ ევროპაში და მან იარსება მე-19 საუკუნის 30-იან წლებამდე. მე-18 საუკუნის 20-იანი წლებიდან კლასიციზმი დაიყო რამდენიმე განშტოებად. ეს განშტოებები იყო, დაიმახსოვროთ, საკარო არისტოკრატიული კლასიციზმი, რომელიც ძირითადად ეპიგონური, ანუ მიმბაძველობითი იყო, რადგან ის ორიენტაციას ანტიკური ხელოვნების ნიმუშებზე კი არ იღებდა, არამედ ლუდოვიკო მე-14-ის ეპოქის ხელოვნებაზე. მეორე განშტოება იყო საგანმანათლებლო კლასიციზმი, რომელიც პოლიტიკური სამართლიანობის იდეებს ამკვიდრებდა. მისი წარმომადგენლები იყვნენ ვოლტერი და მონტესკიე საფრანგეთში, ადისონი და პოუპი ინგლისში. ბოლოს ეს განშტოება დაუკავშირდა რევოლუციურ მოძრაობას. მესამე განშტოება არის ეგრეთ წოდებული ვაიმარული კლასიციზმი, რომელიც საგანმანათლებლო კლასიციზმის ნაირსახეობა და გოეთესა და შილერის ვაიმარული პერიოდის შემოქმედებით არის წარმოდგენილი.
კლასიციზმის ზოგადი ნიშნებია: რაციონალიზმი, ანუ შემოქმედების დაქვემდებარება გონების კანონებისადმი; ნორმატიულობა, ანუ შემოქმედებისთვის სავალდებულო წესკანონების მკაცრი კოდექსის არსებობა; შემდგომ მისწრაფება მონუმენტურობისადმი, ანუ განზოგადებული ფორმებისადმი; სტილის კეთილშობილური სისადავის ჰარმონიული და დასრულებული ფორმების. ამავე დროს მისთვის დამახასიათებელია ერთგვარი სქემატურობა და მორალიზაცია, ანუ დიდაქტიკა. კლასიციზმის მთავარი თემა არის ზოგადისა და კერძოს ურთიერთმიმართების პრობლემა, რაც შინაარსის დონეზე, ნაწარმოებების შინაარსის დონეზე, საზოგადოებრივი და პირადი ინტერესების, ანუ გმირის მოვალეობებისა და გრძნობების ურთიერ დაპირისპირებაში გამოიხატება. ხოლო ფორმის თვალსაზრისით არა კონკრეტული ხასიათების, არამედ ამა თუ იმ იდეისა ან ვნების გამომხატველი განზოგადებული სახეების ჩვენებაში ვლინდება. აქ შეიძლება გავახსენოთ ყისვე გაგვახსენდება ამათ მოლიერი თავისი პიესებით. კლასიცისტურ ლიტერატურაში ზოგადი ყოველთვის იმარჯვებს კერძოზე, გონება იმარჯვებს გრძნობაზე, რადგან ამ ტიპის ლიტერატურის ძირითადი მიზანია მოქალაქეობრივი იდეალების დანერგვა, დამრიგებლობა,